მოგესალმებით, მუსიკის 12 მოციქულია თქვენი მასპინძელი და ჩვენ მასპინძლობთ თქვენთვის ყველასთვის ძალიან საყვარელ ქუჩის ბიჭებს, ესე ვთქვათ, არასრული შემოდგენობით. ზურა ხაჩიძე და ირაკლი ნოზაძე არიან დღეს ჩვენთან სტუმრად. ეპოქაზე ვილაპარაკებთ, რომელიც შექმნეს მაშინ საკმაოდ პატარა ბიჭებმა. კი, ნამდვილად. მოგესალმებით, დათო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან კარგი და საინტერესო გადაცემა გაქვს და ხშირად ვარ ამ გადაცემის მაყურებელი. ეხა რამოდენიმე წუთის წინ მოგესალმებით პირველ რიგში და რამოდენიმე წუთის წინ ვსაუბრობდით რა რომ ამას რას წარმოვიდგენდით ეხა წლების წინ რომ დათო ეგვენიძე გამოაცხადებდა ზუსტად აი ესე როგორ წარადგინა ეხა ქუჩის ბიჭები. და მაყურებელს ვეთყვი. გავიხსენე მაყურებელს ვეთყვი 90-იანებში ძალიან ადრე არის დათო სახსოს თუ არა ბორჯომში რაღაც ძალიან ისეთი ღონისძიება ჩატარდა პირველი ესეთი თბილისიდან იყვნენ ჩამოსული ძალიან ისეთი მუსიკოსები დათო თავის ბენდთან ერთად საკმაოდ ისეთი ძლავრი ბენდი ყავდა მაშინ ესე იგი ფლეშთან სახესთან და თუ არ ვცდები კიდე დათო ბენდთან ერთად რაღაცა ერთობლივი ჯემ სეიშენი ქონოდ გაკეთებული სასწაული მე მგონი მეგობარ ბიჭებთან ერთად და აი სასწაული ისეთი სპექტაკლი დაიდგა მაშინ და იქ მივიღეთ მონაწილეობა და მაშინ გავიცანით დათო და ჩვენთვის დიდი პატივია მოკლედ ჩვენთან გადაცემაში საქართველოში არის ადამიანები, ვინც მართლა თავის ეპოქას შექმნა და ეგ ძალიან დიდი რამე არა, როდესაც მთელი თაობები გაიზარდა თქვენთან ერთად. თქვენ ოთხმა როგორ იპოვეთ ერთმანეთს? ჩვენ ხო აქ ალბათ რაღაცა მესამე ძალას უნდა დავაბრალოთ ეს ყველაფერი. კონკრეტულად იმას, რომ მე და ზურა მაგალითად ბაღიდან ერთად მოვდივართ. გარდა იმისა, რომ ბორჯომში მეზობლები ვართ, ბაღშიც კი ერთად დავდიოდით და იქიდან მოყოლებული ანუ ერთად ვიზრდებოდი. ჩემი ოჯახი მუსიკალურად ოჯახად ითვლებოდა, ანუ мама აკომპანიატორი იყო, კერძოდ гармонზე უკრავდა ძალიან კარგად და მუსიკასთან ძალიან ისეთი მომღერალი იყო თან და შეხება ისეთი ინსტრუმენტი არ არის დათო, ბოდიში რო გაწყვეტინებ, ინსტრუმენტი არ არის ხალხური, რომელზეც არ უკრავს. ეხლა შეიძლება რაღაცები დააუვიწყდა, თორე მამის ფანტასტიურად ოჯახი და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ სვენსაც მინდა უთხრა, რომ ირაკლი გადმოვიყვანე როკ ჯგუფიდან ჩვენ ჯგუფში. როკ ჯგუფში ბას-გიტარისტი იყო ირაკლი და ერთ-ერთ კონცერტზე, რომელიც ჰქონდა ერთ-ერთ რეგიონში, არ ყავდა ხმის რეჟისორი და ირაკლი თხოვეთ სხვა ჯგუფს, მაშინ ის ჯგუფიც როკ ჯგუფი იყო ბორჯომში, მიქსიერ. ხო, როკ მიქსიერ, ხო, პატარები ვიყავით. თხოვეთ, რომ იქნებ ირაკლი გვათხოვოთ გახმოვანებისთვის, რომ დაგვიჯდეს და კონცერტი რომ მორჩით ამ რეგიონში, ახალციხეში იყო თუ არ ვცდები ეს კონცერტი, რომ მორჩით საღამოს სუფრაზთან მოხვდით და ირაკლი მისეთი ბანი ჩაგვიდგა, სამნი ვიყავით მაშინ, რომ და ისე შეიკრა 4 ადამიანი, ხა მეგობრობის გარდა ჯგუფი როცა ჩამოვაყალიბე დათო ხელში ჩამივარ და მოგიხსენებათ 90-იანებისთვის ძალიან ისეთი მაგრამ დიდი შანსი იყო რომ ავტომატი ჩაგვარდნოდა ხელში ისეთი პერიოდი კასეტა ჩამივარ და ესეთ ჯგუფი იყო Boys to Men ერთი პერიოდი ძალიან პოპულარული ძალიან რეიტინგული და ძალიან დიდი გავლენა იქონია ამ მუსიკამ როცა უსმენდი და გადავწყვიტე რომ მრავალხმიანი ჯგუფი გავიკეთებინა და შევკრიბე ეს ირაკლი პატა გურამი პატას ძმა ყავდა ჩვენ ხუთი ხმა ვიყავით ჯაზაკაპელებს ვაკეთებდით თავიდან არ ვიცოდით როგორ უნდა დაგვეწყო რაღაც კლასიკური მუსიკის გარჩევა რაღაც ხალხურის გადაკეთება ხუთ ხმაში და აი აქედან წამოვიდა მაგრამ მე როცა ჩამოვედით 90-იანებში თბილისში შოუ ბიზნესმა უფრო კომერციამ გვიკარნახა სხვა თამაშის წესები ჟანრი და იმან უფრო ჩაქსვა კალაპოტში და უფრო ის გაიყიდა თორე ჩვენ მახსოვს როცა ჩვენ მენეჯერ გელა იმნაძეს უგავსოს აუდიენციის ხმის რეჟისორი იყო ძალიან კარგი ხმის რეჟისორი გელას რომ მოვასმენით გითხრა რომ ეს არ გაიყიდებაო ანუ ეს ამით ვერ გავყიდითო პროდუქციასო და სრულიად შევცვალეთ მე რეპერტუარი ჩვენ და ეს ხუთმიანი აკაპელები გადმოვაწყეთ უნისონში ხო უნისონში და დაგმოვედით მე როცა უნისონში უბრალოდ მაინც ძალიან დიდი სკოლის გავლა მოგვიწია რა და ეს ყველაფერი მე ბედნიერი ვარ რომ დრომ გვიკარნახა ეს ყველაფერი. მე უკვე დრომ გამოსცა დათო თქვენმა ანუ გავლილმა გზამ და თქვენმა დაწერილმა მუსიკამ. მაშინ თან მით უმეტეს ძალიან ძვირფასი იყო ეს. იმდენად იშვიათი იყო და იმდენად ესეთი მომენტი იყო, რომ რაღაცა ნებისმიერი ახალი კომპოზიცია იქნებოდა ის თუ რაღაცა პერფორმანსი იქნებოდა, ესე რაღაც დაუძდევდით ამას. ახლა 90-იანებში როცა მართლა
ușucoba, automate, rebida, marta gamona teba, deci smenil și rezultat asolico, concert, de marta i se boda, uzan mazari, dar bazebi. Da, ima ga se s-o ambodit, e mai rezultat, e hotel, muzicalul e arhitarago, ca rasamcu harua, așa în arșeidzle, baruard, cu atiho, este maestro, mamuka, lonskonda, este muzicalul e arhi, sadat, nu arvici, e hotel, e argadio, da, clipis prezentația zi arcopili, ca uita, hali, singura arșe, kmili, hoda, schoacori, saman, talian, didi. Gaulena iconia. Trei sa trogam odior, da toram ide odkva. Aha, muzica svake tept, da? Vinc, čueni, da interese buliam odzevnis YouTube și čueni channel zese odkva, čueni aha, muzica smogram. Ktoven imcuels? Ai im clipeps rasa... Hiteps, da. Hiteps, ai im mași rasa svake te ocițeli sucan, da čat el singvere smogram. Nu taro ho, da, ertat ka aizarte. Čueni, tan ertat ka aizarte, na muzica sta ertat ka aizarte. Ale am beuri o jachisi. Da, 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 Cucis Bicevis, Saltoro concert. Dar sunt nevoie de ce nu se menelize, ma corebele, zelul debat, zanaim concert. Ozdeux Mais. Ozdeux Mais. Poți ca lucru să nu trai, e tertic, e la ze adrindeli clipi, ma care te speciali. E tertic, e la zeli, anu, e se tu, e tu, ma de chice. A de chice, cu tu, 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 ho, sau vizit, o parantă. E si ho, ai raga ca im drois, tu, e si ari, o trai. Trebuie da brunde, trai. Ansat Smelitski, ai se șercheul, nu, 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 Da, textul s-a văzut ca gans hade, bat mașini, se ții moc odebit simrera, adekit se vrea. Italian popularul gata mokle droși. Mamu ca zrapa ta rara. Care e goga, ce ai nevoie? Hotel Euro, pa ta zma. La tot ce au fost goga, am simrera, și am de gavar popi, la ce ai nevoie, și o tehni da, ce ai nevoie. Ai scuci de gada, că tu ai fost dat în efecte. Ai seti masivul scene, vitalien. Ce ulebriu, ca are în bis, gad moveba i ho, se tcuat clip și ce au. Pe la pis mașini, sau o bida, clip, sas, clip, gada, reba, sas. Ahali, ora sa cartul și scola pe ea. Reac, mai bolo perioci, Handahan, mena treba holme, ali si sro, a ies periodic, gupis tutovlic, euris. Midgoma, sacme stai la cauciere, ai dogorgit. Am nezis că stai ca? Ha, quartul oțis, schramet, schramet, oțis. Tavidan pe hebam de cada ordinile bibi, ca uite, am mers. Anu, ragit, ai sertot roari, auțile bloba, magali tot basaro, samontajul și ședio, dar o ragață tunda sclipi, ai montaje bine, atât ce e, honu, ragu, sacme bota. Da, slaba, basa se, am montaje se, adre ce e, nu-i ca, misule bine, care e, nu-i ca, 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 Gupema, igive sahem, fleshmam, zalian kargi sapuzueli chauhare, sra, da sadski, ro chamovedi, tes, ragacnera, tes, muzika, zalian popularul iho, igive haisis periodia, roca sahes, chera sexy harchace, iliagda, titans gelodida, mașine singerevi, iho, zalian popularul iho, ai mașini chamovedi, zustat, muzika ursam karoši, a deki itsekvi. Iar ragața cu la pers albat tavise muștolo bagda, o salian didi, mi-a dat o ceni, i se daim, tocmai. Textul e
ერთად ან ძირითადად აი იყო პერიოდი ირაკლი წერდა მუსიკას, მე ტექსტებს ვაკეთებდი, ან ერთად ტექსტს ვაკეთებდი ჯგუფის წევრები. გააჩნია აი თემატიკა როგორი იყო რა. პირდაპირ ემოცია გამოქონდა ხოლმე. ვიღაცა შეყვარებული ვიყავით, არ შემიძლია არ დავმალო. პირდაპირ გამოქონდა. იგივე მიყვარხარ სიმღერა, რომელიც ძალიან პოპულარულია ჩვენი და რომელმაც არ ვიცი აი ბესელერი. ხოლე თქვენ ეკრანიდან მის მიუძღვენი. ხო, ნუ ერთ-ერთ გოგონას ეძღნება, ეხლა გათხოვილია ეს გოგონა, არ დაუინგრიო ოჯახი და ხო, მე ცოლი მყავ. ხო და ტიპი ჯგუფის სახელი მე მოვიფიქრე. ეს ხო, თლიანად ზურას ბრალია. მოდი ცოტა ხუმრობით ამას მე ვიტყვი კარგად. მე ახალ რაღაცა მუსიკაში მეტნაკლებად უფრო დიდი პასუხისგებლობა მქონდა აღებული, რომ რაღაცა მუსიკალურად მე უნდა მიმეხედა ჯგუფისთვის. ზურას ჰქონდა, სანამ ამ ჯგუფს ჩამოაყალიბებდა, ქუჩური თემა ჩაბარებული. ხო, 90-იანები იყო, ბიჭები როგორი გასწორდა. და მეც მომიწია რაღაცა ეს რომანტიზების თუ რაღაცა ქუჩაში გასვლის პერიოდი და როცა ქუჩას დავანებე, თავი წამოვიღე სამახსოვროდ ხოლოდ და მხოლოდ ერთი რაღაცა, სიტყვა ქუჩის ბიჭები და აი მაგას გაბედვაც უნდა რა, ქუჩის ბიჭები დაარქვა რა. კი, მაშინ ძალიან ისეთი იყო, აი საოცარი იყო ჯერ სახელწოდებით. თან როგორც ინსტიტუტი პოპულარული იყო მაშინ ხტებით, ანუ ქუჩის ბიჭები იყო პოპულარული რა. თავიდან რომ ჩამოვაყალიბეთ რა ქუჩის ბიჭები, რატო დაირქვით ეს სახელი და ძირითადად იყო ხოლმე ეს განწყობა, არასოდეს არ ვიწევდით ეს ზოგადად რო თქვა რაღაც აგრესია. მაგრამ 90-იანი ვიღაცები იყვნენ ხოლმე ისეთი რა, აღიზიანებული რედენი ბიჭები რო იყვნენ. აი გოგოებში უფრო ალბათ გოგოები მიდან გამო მიზეზი იქნებოდა ეგ რო გოგოებში პოპულარულები იყავით, აი ეს იყო ყოველთვის კონფლიქტის მიზეზი ჩვენ დროსაც რა. კი, ამ სიმღერამ ძალიან ისეთი წარმატება მოგვიტანა და ჩემი აზრით ძალიან ისეთი ხიტი. კი, მარტივი და რაც კი, კლიპიანად და კლიპის გადაწყვეტა ძალიან კარგად გადაწყვეტა ფასად ნამიკაშვილმა და მადლობა მას, ავთო ბადურაშვილის სიმღერის ავტორს და ტექსტი მე და გურამი გავაკეთე. ამ გვერდს ბევრი ლამაზი გოგოა მეც მახსოვს. აი ესე ხო, ისე გაიგინა. აი მარტივი სცენა, ესე ცხოვრობდით მართლა და რეალურად ბასა მკითხა რომ აი როგორ ჯანიკაშვილმა როგორ ატარებთ დროსო რა, აი გოგოებს და მე მოუკიდებთ ხელს გოგოებს რომ გავიცნობ და გავდივარ ქალაქ გარეთ მეთქი მანქანები. ერთი ალბათ წარმატების ესეც იყო რა, ეს იყო ჩვეულებრივი, არ იყო იქ რაღაცა დადგმული რაღაცა. ხო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ორგანული. აა ორგანული, კი, აბსოლუტურად ორგანული. ხო, იმიტომ რომ ეხა მაშინდელი ჩვენი მეგობრები სპეციალისტვის რა ის მდგომარეობა რა. ჩვენი მეგობრებს თუ გაიხსენებენ, ეს იყო მართლა ყოველდღიურობა ჩვენი, რომ აბა რა დღეს რას ვაკეთებთ, სად ვიკრებებით, როგორ ანაირად, ეს იყო აი ესეთი ყოველდღიურობა და ზუსტად მაგან მოიგო რა. მსმენელშიც რო რაღაცა ერთი ლამაზი დღეა. ინტერესი ძალიან დიდი იყო ჩვენ, როგორც კი აი ამოვიდა ეს სიმღერები, გახდა პოპულარული, ჩვენი მოგვიწია ისეთ კომპოზიტორებთან თანამშრომლობა, როგორც არის ჯემალ სეფიაშვილი, როგორც არის ზურა ლალიაშვილი, ჩიორა ჩიტო, ცისანასთან დუეტი გაგახსენებთ, რუსამ ორჩილაძესთან. ძალიან ისეთი, ანუ უკვე ბევრი აი პროფესიონალური კომპოზიტორები. კი, ბევრი ისეთი კომპოზიტორის სიმღერას. დაახლოებით რამდენი კლიპი გექნებოდ გადაღებული? Ну, სადღაც ალბათ 15? 15 ალბათ, მაგრამ ფილარმონიაში სოლო კონცერტი, სპორტის სასახლეში რამოდენიმეჯერ კონცერტი, ღიაცის ქვეშ ა მერაბ შეფაშულთან ერთად კონცერტი. ძალიან ხშირი იყო ჩვენი სოლო კონცერტები და ჩვენი ვიდეოების კლიპების იმდენად გადაღება ჩვენ დროს არ იყო საჭირო, რადიოში სიმღერას მიიტანე და უკვე ხიტი იყო. ფილარმონიაში დღეს დიდი ფუფუნება, მაყურებელი გააოსო და მოიყვანო და კონცერტი გააკეთო მამის და ჩვენ პირველივე კონცერტზე გქონდა ეგ. და აი იმიტომ ვიძახი რა, რომ რაღაცნაირად თითქოს რაღაც მესამე ზალა აქვს პროპოზი. აქ რუსეთთან გაიმარჯვა ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა ფეხბურთელებმა და რაღაცა წინათ გრძნობით თუ რაღაცით ჩავწერეთ მერაბთან ერთად და აი ნაკრების მაისურები გვაცვია, მერაბ შეფაშვილ ნახი გადაჭედილია ხო. ბიჭები ამოიყვანეთ ხო? მაშინ ისეთი თემა იყო. ანუ ფაქტიურად რა სიმღერაც არ უნდა ჩაგვეწერა, ეს სიმღერა რუსამ ორჩილაძის ეკუთვნის სხვა შორის, იმენ სანიკინის ტექსტია. მერაბ შეფაშვილთან დუეტია და მ
ისეთი პატრიოტული სიმღერა, თან ცოტა ტექსტი ალეგორიულია რა, ნაკრები. მიგონ ფეხბურთელებით. კი, უნდა ნაკრები დიგას, კი. სახეებზე ცოტა დააკვირდეთ, აქ თვითონ როგორ ბედნიერები არიან, ცოტა თამაში მოიგეს და ავარია. ამ ყველაფერს მერე ახლოს რუსეთთან მოიხსენებათ, რაც განსაკუთრებული სენტიმენტებია ეს ის არის კიდე სხვა რაღაცა. ო, პირველი აფხაზეთის მომხდარია, პირველი სამაჩაბლოს მომხდარია. სანამ ჩვენ პირველ კონცერტს გავაკეთებდით სპორტის სასახლეში, 63 სიმღერა იყო ჩვენი პოპულარული, ეს იყო ფული ზალა. ეს იყო ადექტიცე. არა, პირველი სიმღერა იყო ეს იყო. შეიძლება გახსოვდეს. იყო ყველაფერი იყიდება თავის ფასი აქვს, სექსი გინდა, ფული გინდა, ცოლი გინდა, ფული, ესეთი ტექსტი. ანუ ძალიან სოციალური ტექსტი ქონდა რა, ამ დროს რომ მოსწრებული იყო დიდი სტალინი და დახვრიტავდა მთელ პალამის მოუთხრი და ძის. იმ დროისთვის ძალიან ისეთი სოციალური თემატიკა იყო რა, რეპში, ხო, სოციალ-პოლიტიკური. და აღმოჩნდა ისე რომ ამ სამ სიმღერამ სპორტის სასახლეში პირველ კონცერტზე 13000 კაცზე მეტი მოიყვანა. იმიტომ რომ მუხლები გამკალებდა რომ გავა. ნუ ადგილი არ არის 13000 კაცი, ეს ნიშნავს პოლისები და ჩვენ არ ვიცოდით ეს ამბავი, ჩვენ პოლისებიდან რომ იყებოდა კონცერტი, რაღაცა ინტრო წავიდა, რაღაცა ამიარუსებიდან ხალხმა უუ და რომ ჩამოვიდა ჩვენ სცენის უკან ვიდექით, ზურა ცუდად გაქცა. ამდენი ადამიანი ერთად შეკრებილი ტელევიზორში არ მქონდა ნახე. და წარმოიდგინე რომ გაათვიცნობიერებ, რომ შენ მუსიკის მოსასმენად მოვიდა ამდენი ადამიანი. ხო, აი კაცს რო ყურშება უემბლის სტადიონი გეგონა. კი, და დათო რა არის თან ჩვენ ამისთვის, ჩვენ ეხა კიდე გეუბნებით არ განსაკუთრებულ ოჯახში რაღაცა მუსიკასთვის არ დაგვითმია ისეთი ყურადღება ცხოვრებას. ჩვენ რაღაცა არ მინდა ეხა ვიღაცამ ჩაგვითვალოს, რომ რაღაცნაირად ბიცების ისტორიას გავს ძალიან ჩვენი ისტორია. ბორჯომ შევქვენით ოთხმა ჩეულებრივმა, არა რაღაც განსაკუთრებული ოჯახის ბიჭებმა, არც მუსიკოსებმა, ჯგუფი, სადაც ჩავდეთ ბევრი ენერგია, 6 საათი მეცადინეობდით რეპეტიციას, პიანინოსთან გავდიოდით 6 საათი. აი, არ ვიცოდით, რომ არ ვიცოდით. ლივერპული. ხო, ლივერპული ამ შემთხვევაში ბორჯომი, ცოტა ისეთ შედარებაა და ჩამოვედით სადღაც 60 წელიწადში, ხო, ამის შემდეგ ჯგუფი როცა შევქმენით, ჩვენ ეკლესიაში დავიწყეთ გალობა. და ეკლესიის გალობამაც ჩვენს ხმოვანებაში, პიანო ფორმაში, რაღაცა თავისეთში მოქმედაც. ძალიან ძალიან კარგი წლები იყო. და ვიცი ესე რომ მიყვეთ ძალიან ის ცოტა რთულია ჩვენ შემოქმედებას ლაპარაკი, მაგრამ ძალიან ბევრი კომპოზიტორთან ერთად ტექსტის ავტორი ჩვენ ბევრი მე და ირაკლიმა ძალიან აი ბევრი ისეთ სიმღერა დავწერეთ რომელიც ხალხმა შეიყვარა რა და ძალიან ბედნიერები ვართ რომ მოგვიწია. ეგ არის ყველაზე დიდი ბედნიერება. როცა სახალხო ხდება. კი, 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 მეც ესე ვფიქრობ. ჩვენ სხვა დატვირთვა გქონდა, ჩვენ ავიღეთ მაინც უფრო ხალხური ჯგუფი ვიყავით და უფრო ძალიან ცუდი დრო იყო და ჩვენ კიდე ხა რაღაცა ანუ რის თქმა მინდა, აი ტექსტებში სუსიყვარულზე იყო, სუგარტობაზე. ჩვენ ძიმე ტექსტებს ვერ გავაკეთებდით. და შეხოთაშორის შემდგომ იყო კიდევ ერთი ძალიან კარგი საინტერესო პროექტი იყო, ჩვენ ალბომსაც დავარქვით მე ეგ სახელი. სოსი დავარქვით, ანუ Save Our Souls. იყო ეგ ალბომი გამოვიდა და ერთ-ერთი სიმღერა კომპოზიცია არის აი ესე რა, რომ მაშინ ძალიან ისეთი ცუდი პერიოდი იყო რა, ანუ ეს ომი და გაჩაღებული ბედურება გარშემო. და აი ამ თემატიკაზეც გვაქვს სიმღერა და რატომღაც არც ჩვენც არ მოვინდომეთ და არ მივეცით ამ სიმღერას. არ მივიტანეთ ეს სიმღერა ბოლომდე და არა და ომზეა. რეალის საშუალება არ მივეცით. ომის პროტესტია. არ გამოდიოდა ჩვენგან რაღაცნაირად. მოდი მოვისმინოთ. ომის პროტესტია რა, ვერ შევაჩერებთ ომს, აი ამაზეა ზუსტად ეს. და ბევრი ისეთ საინტერესო. ვერ დააბრუნებ დროს. ვინ შეაჩერებს ომს? ახალი ბრერა. სულ სხვა ჟანრია, სულ სხვა რითმი, სულ სხვა. არის ანუ რამოდენიმე სიმღერა, ესეთ ჩუმად მიძინებული სიმღერა. აი ეს ფილარმონიაში, ის არის სპორტ სასახლეში ეს კონცერტი. სასაული ამბავი ხდება. დასავალოთ. მე დღეს დილაგან. რა ჟანრიც არ უნდა და თუ სულ ვცდილობდით ხოლმე რომ სხვადასხვა კომპოზიტორის სხვადასხვა
ხელს ერით გვემღერა, მაგრამ მაინც რო ჩართავ იცდობ რა. ვი ქუჩის ბიჭები რა თქმა უნდა, ეგ არის მშვენივრად. ხმოვანებაში ყოველთვის ვიცავდით მაგას, რომ აი როცა ყოველთვის იდენტობა, ანუ როცა მოისმენდნენ ჩვენ სიმღერას, ყოველთვის იცოდე რომ ეს ქუჩის ბიჭებია. იმას აღარ გეუბნებით, ეხლა ჩვენ დროს სად იყო აპარატურაც პრობლემა იყო, რამდენჯერ დენს დაურტყავს მიკროფონით და რა ვიცი გახმოვანების დროს, ეს რეგიონებში კონცერტების დროს და რა ვიცი. დარბაზებში ისე დარბაზებში გვიწევდა ხოლმე. ქასთან ერთადაც დუეტი გვაქვს, ერთი ლამაზი დღე ძალიან ისე მუსიკალურად ძალიან მომწონს. ნინო მიმღერა მე ქათამაძე, მაგრამ ძალიან მაგარი სიმღერაა ეს ნეკასთან დუეტი. საზომად დავიჭირეთ როგორც აი Boyz II Men's და Mariah Carey-ის ცნობილი One Sweet Day რომ აქვთ დუეტი გაკეთებული და მსგავსად, ანუ ემოცია უნდა ყოფილიყო ის. მსგავსი. ნეკასთან ძალიან მეგობრობდით იმ პერიოდში და გვინდოდა რომ რაღაცა ეს დუეტი, მერე კლიპიც გავგნეკამ პირველად ვიმღერეთ ეს ფილარმონიაში. რაღაცნაირი სიმართლე რომ ვთქვათ, ან ბოლო პერიოდი რაღაცნაირი ნოსტალგიაც მაქვს, იმიტომ რომ ანუ დროდადის ხო ადამიანები ვიზრდებით, რაღაცა შეხედულებებიც იცვლება, დროც ფაქტიკურად ქუჩის იმ ავტომატიანი აგრესიულობისა ქვეყანაში არ იყო ესეთი აგრესია. არა, სიყვარული იყო მაგრამ. როგორც ახლა ესეთი პოლარიზაციაც არის. კი, არც ესეთი პოლარიზაცია არ იყო, ურთიერთგაგება სიყვარული იყო მეტი და აი ზუსტად ეს. ჩვენი ვალია რა ხელოვანების რომ აი ამ პოლარიზაცია შემოქმედებით სიმღერით ხელოვნებით რაღაცნაირად გავა და ჩაგვენაცვლებინა რა. ალბათ უფრო მეტი უნდა აგვეღო ჩვენ თავზე, რაღაცნაირად ჩვენც მოვდუნდით გავჩერეთ. კი, აი აბსოლუტურად ეხლაც მეც ჩვენას დანაშაული შეგზნება მაქვს, მეტად უნდა ეარსება პოზიტივს მუსიკის სიმღერის სახით რა. კი და აი მაშინ ამას ჩვენ ვიღებდით ძალიან კარგად ჩვენ თავზე, როცა ვქმნიდით აი აქტიურ წლებში და სიყვარულიც მეტი იყო, იმიტომ რომ აი და თუ ბევრჯერ ვთქვამთ, აი ბევრ წვილები მოსულან და აი თქვენ სიმღერაზე, თქვენ კონცერტზე გავიცანით ერთმანეთ და ოჯახთით სამი შვილი ყავს. ეს ეხა რო გაანალიზო, რამხელა რაღაცა ხო ის სიმღერა, აი მიყვარხარ მას შემაყვარა ჩემი ის ცოლი რომ ან ხო სიყვარული მაშინ ამას უსმენდი, ბევრჯერ ვთქვამთ ესეთი რაღაცეები. გუშინ მქონდა ზუსტად იგივე ანალოგიური შემთხვევა, რომ ინტერვიუს ვაძლევდი ერთ პოდკასტზე და ზუსტად იქ თქვა რომ აი ჩემი ანტიდეპრესანტი იყო ოფიციალურად ჩვენი მინდა გიყვარდე, მქონდა ბიჭს ანტიდეპრესანტად გადამრჩენელია ჩემი ეს სიმღერა, იმიტომ რომ აი ესეთ რეპლეიზებ მქონდა დაყენებული და სხვა სიმღერებს მიმართ მქონდა პროტესტიო რა. ხო, მე ხაც ძალიან კარგი. კარგი ბიჭი გაიზარდა. ეს ვის უღერა? ლალიაშვილი სურავა. საოცარი სიმღერა. ცოტაჩალის მეტი სიმღერა არ მაქვს მე ზურას. მეტი არ ჩვენ. ასეთი პოპულარული არ დაუწერია მეტი. და არ შემიძლია არაუნიშნო კოტენონკოვის დამსახურება, რომელიც ჩვენი მუსიკალური ესე ვთქვათ პროდიუსერი გამოვიდა, პროდიუსერი გამოდიოდა მუსიკალური და კოტენონკოვი დღეს მოსკოვში მუშაობს სტუდიაში, აღარ არის საქართველოში. ფოტოშორის ძალიან ეფექტური გახსნა იყო ამ კონცერტის, იმიტომ რომ კონცერტზე მივედით საქართველოს ქართულ ჯართან ერთად, ფილარმონია არის, აი ესე რუსთაველის მეტროდან ფეხით მივედით 20-ულთან ერთად ქართულ ჯართან ერთად მივედით და საგალობლით დავიწყეთ კონცერტი რა და რაღაცა. და აი ზუსტად მან მინდა რომ ძალიან სამწუხარო რომ დავასრულოთ ეთერი და მინდა რომ ქართულ ჯარს არ დაჭირდეს ბრძოლა. არავითარ შემთხვევაში. და მშვიდობა იყოს ქვეყანაში, ეს არის უმნიშვნელოვანესი და აი ეს ყველაფერი მოგვარდეს ხელოვნების გზით, სანთლები ახსენე. ლაპარაკების გზით, კი. და საქართველოს უნდა გაერთიანდეს საქართველოს კეთილდღეობისთვის. აუცილებლად. ეს არის იმიტომ, რომ სხვა მიზანი არ არსებობს, რაც იმაზე უფრო დიდი, რასაც ქვია საქართველოს კეთილდღეობა. და მეტად გვიყვარდეს ერთმანეთი და ერთმანეთი უფრო მეტად შევიყვაროთ და ჩვენ დასაბრუნებელი ვიყოთ რა აფხაზეთი. ნამდვილად. და სამაჩაბლო ეგ არის. ყველაზე დიდი მიზანი მე ესე მგონია, ერთიანი საქართველო და სწორედ დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ადამიანი
mainz mi-voi cam de ro, ca irtian de vadam, ca la prășie. Auzile, da. Auzile, brzeni, ca cartoli. Da, ce în helișe, auzile, matcanț, obas, da, ca irtian de vadam, ce în helișe, nu ne bine. Am duila. Zalien, didi, m-am duila. Ce ești, vizda, zalien, cu ihoar harda, old chicawart, sadat, ce ni musica, da, ce ni cadat. Da, ca și eu, se notro, o să-i cum ai, ca ni concerte, ca ni monofoci. Meția nu ne bine, da, dar să ne vorbim, nu ne bine. Mă duila. Ca ai să ne tu elitele. Mă mulțumesc, Ramde. Na, Hondis, mă mulțumesc.